რამდენსაგაკ ლევი ხაზი და რამდენი რცხავთ? როგორ დავაფიქსირო სახელში გირფოთ ადამიანს თავის შეგნებას? მოწყა რამდენსაგაკ სისტემატიკურად შედი და ვის გოსტარ დაინახავ. რომელი საუკუნეა რომ დაბალ რეგულატორზე მაქსიმუმა? ჩვენ ახლა ვინმე პიროვნებას დასახელე? მე მოდიოდა ისინი ვერდაგებიან ჩვენ რომ აი ჩვენ გამოგზავნეს საჩუქრა ჩვენ ახლა ვინმეს ვასახელებთ მაინტერესებს მე ვითხოვ ცხარი გქონდეს მოჩა